მე ერთხელ შევესწარი, რომ ვასილ ჟავრაძე ელაპარაკებოდა ბრეჟნევს, გენერალურ დივანს. შენობით ელაპარაკებოდა. ზვიადი, ბოლომდე უმციკლო კაცი, მაგრამ აი ამ ინტელიგენციის, ვთქვათ, გადაკეთება, ეს უდიდესი შეხედვა. რა იყო საბჭოთა მეცნიერებათა აკადემიის, საბჭოთა უნივერსიტეტების რეალური მიზანი? ეს იყო იდეოლოგიური მხარდაჭერა რეჟიმისა. რეჟიმმა დასაჯა ყველა მისი გაკრიტიკებელი. შევარდნაძე და თქვენ კონკურენტებადაც კი განიხილებოდით. ეს სერიოზულად განიხილებოდა. ეს არის შავი მოგესალმებით, დიდხნიანი პაუზის შემდეგ გადაცემა საქართველოს დაბადება ბრუნდება და ბრუნდები ძალიან საინტერესო სტუმრით. ჩემი დღევანდელი სტუმარია მეცნიერი, აკადემიკოსი, ისტორიკოსი, პოლიტიკოსიც, ესე რომ ვთქვათ, ერთ დროს საზოგადო მოღვაწე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, როცა მე ვსწავლობდი ამ უნივერსიტეტში და შეგვიძლია ასევე ბევრი ვილაპარაკოთ კიდე, უბრალოდ პირდაპირ გადავიდეთ უფრო თემაზე. წარდგენა მე მგონი ბატონ როინ მეტრეველს განსაკუთრებული არ ჭირდება. და მე დღეს ვფიქრობ, რომ ექნება ძალიან საინტერესო საუბარი საქართველოს უახლოეს წარსულზე. მე მაინტერესებს იმ პერიოდის პოლიტიკური მონახაზი საქართველოსი, როგორი იყო კომუნისტური, იმ პერიოდის კომუნისტური პარტიის იერარქია, რა იყო საჭირო წარმატებისთვის და სად იყო საჭირო სიფრთხილე, რომ ყველაფერი არ დაგეკარგა სიცოცხლის და ჯანმრთელობის სახით. როგორი იყო საბჭოთა აკადემია, როგორც ასეთი, რითი განსხვავდებოდა ის ჩვეულებრივი დასავლური აკადემიებისგან, ის ინტრიგები, რომელიც ამ პირობებში არსებობდა საქართველოში, თქვენ პირადად ჰქონდათ ურთიერთობა და ფაქტობრივად ყველა ადამიანს პირადად იცნობდით, ვინც საქართველოს პირველი პირები იყვნენ სხვადასხვა დროს, ისტორიკოსის და მონაწილის თვალით ნანახიეს, ძალიან საინტერესო იქნება. დიდი მადლობა, რომ დამთანხმდით ამ საუბარზე პირველ რიგში. როგორ ბრძანდებით? დიდი მადლობა არამიშავს, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს და მსადვარ კი პასუხოთ შესაძლებლობის ფარგლებში, რა საკვირველია. მაშინ მოდით პირდაპირ დავიწყოთ. როგორი იყო 50-იანი წლების ბოლოს და 60-იანი წლების თბილისი? აი თქვენი, თქვენ ახალგაზრდა როინ მეტრეველის ადგილი ამ საქართველოში და ის ინტერესები, რომელმაც გამოიწვია თქვენი ჯერ მეცნიერებაში ჩართვა და მერე ამ მეცნიერებიდან პოლიტიკაში ჩართვა. ვიაცხებთ. ესე იგი, ძალიან საინტერესო საკითხი არის და საინტერესო არა უბრალოდ იმისთვის, რომ ვთქვათ ჩვენ რომ ეს კარგი საკითხია, არა. ეს საკითხი ჯერ კიდევ ლაქათ არის. არა გვაქვს ჩვენ ესეთი ღრმა ობიექტური სამართლიანი ჭეშმარიტი ისტორია ამ პერიოდის, აკეთო თქვენ 50-იანი წლები ახსენეთ და შემდეგ 60-იანი წლები. საქმე ის გახლავთ, რომ ეს არის ურთულესი პერიოდი საერთოდ იმ დროის ქვეყანაში, არა მარტო საქართველოში, საერთოდ ეგრეთ წოდებულ საბჭოთა კავშირში, რომლის შემადგენლობაშიც საქართველო შედიოდა. ეს სირთულეები გამოიხატებოდა ეკონომიური თვალსაზრისითა. მიუხედავად იმისა, რომ მაშინდელი საბჭოთა ხელისუფლება ძალიან ზრუნავდა სოფლის მეურნეობის განვითარებაზე თითქოს მრეწველობის, მაგრამ ეს არ გამოვიდათ. ის აქცენტები, რაც მათ გააკეთეს, ვთქვათ, ყამირზე და ნამსვენ ვიცებზე, როდესაც ათვისება მოიდომეს მას და უზარმაზარი თანხა ჩაყარეს იქ, უამრავი ნაბიჯები, რაც გადაედგა, ისე რომ მოხდა ისეთნაირად, რომ 50-იანი წლების ბოლოს ეკონომიური კრიზისი იყო საქართველოში. ეს გადაყვა თითქმის 1964-5 წლამდე ასე იყო. ახლა მე მეც არაფერს ვიყნარ, უბრალოდ პურის ყიდვაზეც დიდი რიგები იდგა ხალხი. ხედავთ, უნდა გავსაჯოთ ჩვენ რა ვითარება ქვეყანა. ეს 50-იანი წლების ბოლოს საქართველოში. ეს არის 97, 18, 58. 58. ხო. ფლევესიო საქმე. მიუხედავად აი ასეთი ვითარებისა, მე მე გავახსენებ კიდევ რაში ეს აი კულტურის თვალსაზრისით იგრძნობა ბუმი, წისვლა. ეს ძალიან საინტერესო საკითხია. აი თქვენ უნივერსიტეტი დაასახელეთ, ჩემი რექტორი მე მაშინ ჯერ კიდევ სტუდენტი ვიყავი 50-იანი წლების ბოლოს, მე 62 წელს დავთავრე და ისიც დაიწყო აი წერლობის წინსვლა, გამოჩნდა უამრავი ახალი წერალი.
1957 წელს შეიქმნა ჟურნალისტის კარი. მას ყავდა შესანიშნავი ხელმძღვანელი, მთავარი რედაქტორი, ეს იყო ვახტანგ ჭელიძე, რომელმაც მოიზიდა პირველი ახალგაზრდობა და უცებ გამოჩნდა ჩვენთან, აი, კულტურის სხივები, ეს იყო მწერლობის ნიმუშები, კერძოდ. ეს არის ანა კალანდაძე იბეჭდება ცისკარში, უხრალ მაჭავარიანი იბეჭდება ცისკარში. ცისკრის ღირსება იმ დროს ვერ ვამ, 50-იან წლებში, 57, 18 წლები დაიბეჭდა მკვდრის მზე გიორგი შატვერაშვილისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მწერალი იყო და ეს არის ერთ-ერთი შედევრი ქართული მწერლობისა, გვის მზე. დაიბეჭდა ლოდარ დუმბაძის მებებია ილიკო და ილარიონი და ასე შემდეგ. იგივე ცისკარმა თავი მოუყარა ვთქვათ ჭილაძეებს, ვებს ოთარ და თამაშ ჭილაძეებს, ივი გეგეჭკოს, ჯანსუღ ჩარკვიას, ყველაზე ახალგაზრდებიდან უკვე 60-იან წლებში შედიან იქ. ეს არის რეზვა მაშუკელი, ლია სტურლა, ეს ახალი. ახლა მას რატომ მოგახსენებ? ამას მოყვა 60-იან წლებში ყველა დარგის კულტურის დარგების განვითარება. საოცარი იყო გაჭირვება, მაგრამ ამ დროს არიან შესანიშნავი კომპოზიტორები. შესანიშნავი, ისე იგი, კინოფილმების გადაღება 60-იან წლებში არის გადაღებული ფილმები, როგორც აღარ გადაღებულა მერე ასეთი ფილმები. ჯარისკაცებს მამა რო დაუსახელოთ მარტო. ამ დროს არიან რეზო შხეიძე, ელდარ შეგელაია, ბიშა ყობახიძე, უნიჭი. რა განაპირობებს ამ ბუმს თქვენი აზრით? აი, ეს არის ძალიან, ესეთ ალბათ აქ ძალიან ახსნა ამისი, მაგრამ მოგეხსენებათ, არის სამხრეთ ამერიკელი ძალიან საინტერესო მწერალი კოელიო, რომელსაც აქ ერთ თავის მოთხრობაში მოტანილი, რომ თავისი მეგობარი, კარგი მწერალი, ძალიან წერდა შესანიშნავ ნოველებს, მაგრამ ძალიან უჭირდა და გამომცემლობაში მივიდა ის და გამომცემლობის დირექტორს თხოვა, რომ დაეხმარეთ ამ კაცს ცოტა ის და იმ წუთში გაუგზავნეს საკმაოდ დიდი ფინანსური დახმარება ამ კაცს. გავიდა ორი თვე და არაფერი დაუწერია მას. ორი თვის მერე თელიეს შენახული ფული მიიტარა, დააბრუნა უკან. ეს კოელიო მწერალია, მაგრამ საინტერესო დეტალია თვითონ. უთხრა, რომ არ მინდა თქვენი ფული, მე იმ გაჭირვებაში უკეთეს ამწერ, ვიდრე ამ ფულის თქვა. მე არ ვიცი ახლა, გაჭირვება უწყობს ხელს ამ დროს თუ სხვა. ყოველი შემთხვევისთვის ნიჭიერი ხალხის ბუმი იყო. ნიჭიერი ხალხი. კომპოზიტორების, ეს შესანიშნავი კომპოზიციები იქნებოდა მაშინ. ოპერა მუშაობდა, ყველა ისეთი. ქუჩაში რა ხდებოდა? რამდენად იყო გადავლილი ამ 30-იანი წლების რეპრესიების შიშიდან 58 წლის ამბავში? ასე პირველია შიში იყო. შიში იყო, იცით რა შეასაქმე? ეს მარტო 30-იანი წლებში არ იყო. 50-იანი წლების დასაწყისშიც იყო, იმიტომ რომ ესე იგი ხელისუფლება ისევ მიუბრუნდა ძველ საკითხებს, რომ აი თუ კი ვიდმე იყო თყვეძნა მყოფი. დიდი სამამულოების 50-55 წლებში. ბაბუაჩემი გადაასახლეს შუა აზიაში. აი, ასე ვაგის, ეს პროცესი წავიდა ძალიან ისეთი უხეში პროცესი წავიდა. უფრო მეც გეტყვი. ეხლა ექვთიმე თაყაიშვილი, ეხლა მის დახასიათება არ არის საჭირო, ამ ხელა ქართველი და მოღვაწე და შედეგიანი კაცი არ არსებობს, მაგრამ საინტერესო რა არის, იცი? როდესაც ჩამოვიდა ის მაშინვე პროფესორად აიციეს უნივერსიტეტში, აკადემიკოსად აიციეს აკადემიაში, მაგრამ 50-იანი წლების დასაწყისში, 59 წლიდან დაიწყო რაღაც დახელახალი მისვლა. მეთვალყურეობას მისვლა. ინტელიგენციის რეპრესიებს როი ძახიან. საკვირველია. ახლა ეს შეიძლება ძალიან არიდებას, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის ეს რეპრესიების რაღაც ტალღა მასაც მოხდა. და ამდენად ეს შიში ბოლომდე იყო. აქ ერთი რამ არის საინტერესო. ახლა თქვენ პიროვნებები გაინტერესებთ. ამ 50-იანი წლებში საქართველოში ხელმძღვანელი იყო ვასილ ჯავარაძე. და მოხდა ისე, რომ ვასილ ბიჟავერაძე, როდესაც ჩამოვიდა, ახლა მე ის კაცი ვარ, მის პირად ძილას გევლებით, ის მონაყურს გევლებით, მე მასთან შევიდა ერთ-ერთი დიდი თანამდებობის პირი და შეუტარა სია და გუთხრა, რომ აი ამ სიის ეს კაცი ყველა უნდა დაისაჯოროთ, მაგრამ ქვეყანას უჭირსოთა. შეწუხდა ეს კაცი და თქვა, რომ მე დასაჯელად არ ჩამოსულა, სამუშაოდ ჩამოვედი აქ და ამის შემდეგ, მის სიტყვებს გულებ, შემოვიდა ირაკლი აბაშიძე, მწერალთა კავშირის თავმჯდომარე და თქვა, რომ აი ძიმე მდგომარეობა არის ძალიან და რეპრესირებული არიან ტიციან ტაბიძე, პაულო იაშვილი, მიხეილ ჯავახიშვილი და იქნებ დავაყენოთ საკითხი იმისიო, რომ რეაბილიტაცია მოხდეს მასში.
დააყენა, აი ეს საკითხი დიდი სიამოვნებით წავით ამაზე და ხდება პირველი რეაბილიტაცია უკვე 55-16 წლებში წიგნების გამოდის ტიციანისა და პაოლოსი. 64 წელს გარკვეული გარდატეხა მოხდა. ეს გარდატეხა გლორიობდა იმაში, რომ გადააყენეს ხრუშჩოვი იმ დიდი შეცდომებისათვის, რაც მას ჭეშმარიტად ჰქონდა დაშვებული და მოვიდა ბრეჟნევი. ახლა რომ გითხრათ, ბრეჟნევსაც ესე აღმერა, ამ დროს გარკვეული ერთგვარი რაღაც თავისუფლება იგრძნობ ხალხმა. რაღაც აი ეს შემოქმედებითი ცხოვრება უფრო აი რა განსხვავება იყო ხრუშჩოვის და ბრეჟნევის მართველობა შორის, თქვა. აი მაგას გეუბნებით, რომ ის იყო ახლა უფრო თქვა შეზღუდული და ასევე და აბა ხრუშჩოვი? ხრუშჩოვი და დემოკრატიზმის რაღაც ისეთი, რა თქმა უნდა, ეს დემოკრატია ყოფილა, მაგრამ ნიშნები შემოიტანა. ყოველი შემთხვევისთვის საქართველოს კი გამოიხედა მან. ის უკვე 65 წელს ჩამოდის საქართველოში, ხვდება ფართო საზოგადოებას ძალიან, გარკვეული დაჯილდოებაც მოხდა საქართველოს, მაგრამ ეს დამოკიდებულება მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ წინა პერიოდში იყო ისეთი შემთხვევაც, რომ ხრუშჩოვი საქართველოს გასახლებას უპირებდა საერთოდ, ასეთი ვითარებაც იყო საქართველოს. აი ეს ყველაფერი შეიცვალა. რა თქმა უნდა, მას ჰქონდა უამრავი ხარვეზი, ჰქონდა. ისი გამოსტორებაც ალბათ ვერ ხედავდა, ან უჭირდა თან რაღაცა, მაგრამ შეიძლება იმის არ აღნიშნა, რომ მშენებლობები, ქარხნები, ფაბრიკები სერიოზულად დაიწყო 60-იან წლებში მუშაობა საქართველოსა ამ შემთხვევაში მხედველობაში. მე გახდით თქვენ ახსენეთ ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გახდით მე თქვენ. მე ყველა საფეხური გავიარე და ერთი რამაც ვინდა იცოდეთ, რომ მე მოვიდი მეცნიერებიდან. მე უკვე სტუდენტი ვიყავი, როდესაც გამოვაქვეყნე პირველი წიგნი და პირველი წიგნი საერთოდ ექვთიმე თაყაიშვილის შესახებ, ისი ავტორი გახლავართ მე, 1962 წელს გამოვესით ეს წიგნი, 62 წელს. ექვთიმე თაყაიშვილი ბოლომდე რეაბილიტირებული არ იყო აქ, მაგრამ წიგნი რომ გამოვიდა მეორე წელს, 70-ში, უკვე 100 წელი აღინიშნა მისი. უკვე ის ვაკის სასაფლაო და დიდუბის სასაფლაო პანთეონში გადმოასვენეთ და ასე შემდეგ. ესე იგი, გარკვეული დადებითი და მისი გადადებითი. ჩემი სტუდენტობის დროს რამდენიმე თემა დავუმუშავე, ერთი კიევში წავიკითხე, მეორე მოსკოვში და მეორე ერთ-ერთი პირველი სტუდენტი, რომლის შრომაც დაიბეჭდა მოსკოვის უნივერსიტეტის შრომებში. ჩემთვის ეს დიდი პატივი იყო, ამას რატომ მე მოვედი მეცნიერებიდან და მე მივიდა დაბრუნება მეცნიერებაში. იმიტომ რომ მე 65 წელს დავიცავი დისერტაცია, მაშინ როგორ კომკავშირის საქართველოს სამშენებლო დავიცავი დავით აღმაშენებელზე. დღეს რომ მე დაგესახელეთ ყარები თქვა ფიზიკო რეზოჩხე ისე ჯასურ ჩარკვიანი ნოტარ დუმბაზე. ყველა კომკავშირის პრემიის ლაურეატი იყო. სახალისებული იყო აიგო. ყველა ესერი ნოტარ წვლეისკენი წყირვალე მწერალი ძალიან თუთარჩელას ავტორი ჩემი ეს და შეგელაია კიდო რეჟისორი და ასე შემდეგ სულ და ერთი რამაც მინდა დეტალი გითხრათ რომ ესე იგი ჩემთან ეს არის 65-76 წელი მოვიდა ორი შესანიშნავი ახალგაზრდა ნიჭიერი კაცი რობერტ სტურუა და გიორგი ქავთარაძე და მომიტანეს პიესა. მე მოგახსენეთ რომ ახალგაზრდული ორგანიზაციების ხელმძღვანელი იყო, ბრალდება ერქვა მას და ძალიან სერიოზული საკითხები იყო, კრიტიკული საკითხები იყო ქვეყნის და ასე შემდეგ და მთხოვეს რომ წამეკითხა და მე თუ საჭირო იყო დამეჭირა მხარი. მომეწონა მე და მე ცოტა თამამი იყო ძალიან და ამ ჩემი ამ დასკვნით დადგეს ეს მიზა რუსთაველის თეატრში ძალიან. ცოტა ხანში ხელისუფლებაც აქო იგი. ახლა ამას რატო გეუბნებით რომ თვითონ ხატორული ინტელიგენციის დამოკიდებულება იმ დროიდან ხელისუფლებაში იყო დადებითი. ახლა აი ბატონო, იცი რა მაინტერესებს? თქვენ ხო ამ თქვენი თანამდებობიდან გამომდინარე, შეხება მოგიწევდათ მოსკოვში მაღალჩინოსნებთან, საბჭოთა მაღალჩინოსნებთან საქართველოში. სად გადიოდა კომპეტენციის ზღვარი? რა უფლებამოსილება იყო თბილისში? და რა იყო ის, რაც მხოლოდ მოსკოვში იყო და რეალურად რისი გადაწყვეტის უფლებაც თბილისს არ ჰქონდა? ესე იგი, პატარა იაგო, აი უნდა დამერწმუნოთ მე თქვენ, რომ ყოველი შემთხვევისთვის მიასე ვიცი და საკმაოდ დიდხანს, აი 72 წლის თითქმის ბოლომდე მე ვიყავი კავკასიონულ და პარტიულ სამუშაოზე. არ იყო პრობლემა, რომ არ შეთანხმებული, ეს შესანახმებელი ყოფილიყო ძლელი. ხანდახან საქმის კურსი თუ აყენებდით თუ არა, ესე. ახლა მეორე ამბავი,
იყო ესეთი თავიათი რეზიდენტი ყავდა რუსეთ საქართველოში. ეს იყო პარტიის ცენტრალურ კომიტეტში მეორე მდივანი, დაახლოებით 50-იანი წლების მეორე ნახევრიდან იყო რუსი. იყო თავის დროზე კოვანოვი, მერე იყო როდიონოვი და ასე შემდეგ. რასაკეთებდა ეს ხალხი? აი, მათ ჰქონდათ თავისი ფუნქციები მიშენილი და რა თქმა უნდა გარკვეული ზედამხედველობა იყო მათგანაც და საჭირო შემთხვევაში ალბათ გარკვეულ ცნობებსაც აწვდიდნენ მოსკოვს. მაგრამ ის, რომ ხელი შეეშალა საქმის კეთებაში, მე მსგავს მაგალითს ვერ დაგისახელებ. როგორი ურთიერთობა ჰქონდა ქართველ მაღალჩინოსნებს, აი მასზე დანიშნულ რუს მაღალჩინოსნებთან? როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ? მაგალითად, ბატონ ვასილ ჟავანაძეს როგორი დამოკიდებულება? ხლა, მე ერთხელ შევესწარი, რომ ვასილ ჟავანაძე ელაპარაკებოდა ბრეჟნევს, გენერალურ მდივანს. შენობით ელაპარაკებოდა. აი, ავდექით და გასვამდით, არა, გამაჩერა და მიყურა. სახელდაბამის სახელს ეუბნებოდა ლეონიდ ილიჩ, მაგრამ ნატი შენობით ელაპარაკებოდა. ესეთი დამოკიდებულება იყო. ახლა უფრო მეც საიდან შეიძლება ნამეტანი არის თქვა, მაგრამ იყო ასეთი ნამეტანი ამ გადმოსახედი. ხო. სეკა მეორე ჯივალი ისვენებს ბიჭვითაში და თაურეკა რაღაც ბატონ ვასილს. ხო და ეს დაელაპარაკა, ნუ შტო კუზმიჩ. აშლი ხვარკი და გიგზა რამ დონეზე იყო ლაპარაკი, როგორ ახარ მას რა ხარ და ესე იგი ურთიერთობა ჰქონდათ საკმაოდ მეგობრული. ახლა უფრო მეც გეტყვით კიდე, ჩამოდიოდნენ მოსკოვიდან. არასდროს ჟავანაძე არავის თუკი ვიმედიდი ახლა ესე გენერალური მდივანი ჩამოვიდა იმას დახვდა. არ ხდებოდა და ერთხელ და როტანდი მე ქალაქში გაიარეს მათ და ირაკლი აბაშიძე ვიხურა ერთხელ, რომ გასულეს ჟავანაძე შალვადადიანივით იყო, შალვადადიანი გაჭებული ესეთი ღირსების კაცი იყო გულაშები თავისი და ბრეჟნევის გვერდზე თავი არ მოუხრია. ამას რატო გეუბნებით თქვენ, რომ ახლა კიდევ ვიო, რა თქმა უნდა, იქ ბევრი რამე შეეძლოთ იმას გაეფუჭებინათ ან გაეკეთებინათ, მაგრამ აი ეს ხაზი გამავალღისელება არ გაგრძნობინებდნენ იმასაც, თუმცა მიმართულება მაშინ ერთი იყო ყველასი, ესე იგი იდეოლოგია ერთი იყო და უნდა გემსახურა იმისთვის. ჟავანაძეს რა უნდოდა თვითონ, თქვენი აზრით, თქვენ პირადად იცნობდით მას, როგორი საქართველოზე ოცნება? აი ახლა გეტყვით, მაშინ თუ უნდა დამიჯეროთ ესეც. ჟავანაძე იყო ჭეშმარიტი ქართველი. ეს იყო ჭეშმარიტი ქართველი, რომელსაც გულწრფელად უყვარდა საქართველო. და მას უნდოდა აყვავებული და ძლიერი საქართველო. აი ეს უნდოდა მას. როგორ წარმოედგინა ეს საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში? ძნელი წარმოსადგენი იყო. ეგეც კარგად ესმოდა იმას, რა შეიძლებოდა და რა არ შეიძლებოდა. და აკეთებდა იმას, რაც შეიძლებოდა. და ზოგ რამეში, ასე ვთქვათ, ვერ ხვდებოდა თავხედ რა იყო, მაგრამ აი ეგ წარმოუდგენელია. საბჭოთა კავშირი იყო, საბჭოთა კავშირი. აი ძალიან ძნელი იყო, რომ შეიძლება ერთი რესპუბლიკა იყო 15 და აღვარდილი ყოფილიყავი და რაღაცა სხვა. ეს რთული საკითხი იყო ძალიან. ასე რომ ესეც, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ყოველი შემთხვევაში აი ქართული საქმისთვის არ უღალატია მას. როგორ მოხვდა იმ თანამდებობაზე? ზოგადად როგორ ხვდებოდნენ? აი მაგალითად, რო წარმოადგენინოთ სიტყვაზე, მე ვარ 60-იანი წლების ახალგაზრდა და მინდა წარმატებას მივაღწიო პარტიულ იერარქიაში. როგორ რა უნდა გავაკეთო? ახლა გეტყვით, ჩემთან გეტყვით ხო მაგას. არასდროს მე ესე დაჟინებით ანალიზები და გეგმა არ მქონია იმისი, რომ რაღაცნაირად შეიძლება მოხდეს სადმე. და კარიერა ასე დაიწყო, რომ ჯერ ფაკულტეტზე თვითონ ჩვენთან ამისთვის ახალგაზრდა ხელმძღვანელად, შემდეგ უნივერსიტეტის კავშირის კომიტეტის მდივნად, გარკვეული დროის მერე ერთ-ერთი რაიკოვის მდივნად და მერე ერთ-ერთი მდივნად. აუცილებლად განვლილი უნდა ქონოდა პირველად ორგანიზაციაში რაღაც საფეხური ადამიანს, რაღაც პროფესია უნდა ქონოდა მას. რაღაცით უნდა ყოფილიყო შემდეგ, ვთქვათ, თუნდაც რაიონის დონეზე აპარატში დამუშევარი. ესე იგი, ეს აპარატი და ხელმძღვანელობა თუნდაც მცირე რგოლისა აუცილებელი მომენტი იყო იმისთვის, რომ კაცი დაწინაურებულიყო. მერვისთვისებებზე იყო დამოკიდებული. თუ კი კაცი ღირსეულად შეასრულებდა თავის მოვალეობას, ის მერე საკმაოდ ბევრი მაგალითი გვაქვს, საკმაოდ ასე ვთქვათ, დადებითი ნაბიჯები ხდებოდა და იოლად წინაურდებოდნენ ასეთი ხალხი. ლიტერატურა და გაზეტაში მოსკოვაში დიდად გამოდიოდა ეს გაზეთი, ძალიან მნიშვნელოვანი გაზეთი იყო. დღეს ცოტა თავცრობილია და იმიტომ ამბობ. დაიბეჭდა სტატია ალექსანდრ იაკოვლევის. ვინ არის ეს ალექსანდრ იაკოვლევი? ეს იყო
საკავშირო პარტიის ცენტრალური კომიტეტის პროპაგანდის და განყოფილების გამგის მოადგილე. ეს არის იაკოულევი, რომელიც, როდესაც გარბაჩოვი მივიდა სათავეში, ის მაშინ მოხსნეს, მაგრამ და გაუშვეს ელჩად, მაგრამ 10 წლის მერე ჩამოიყვანა ისევ და დაარქვა მას უდიდესი დემოკრატი. სუ საწინააღმდეგო კაც იყო. ის გამოვიდა სტატიით ორ დიდ გადაცემას გვერდზე პროტივ ანტიისტორიისმა ეწერა. Და იქ იყო განკითხებული არა მარტო რუსი მეცნიერების სხვაერების და მათ შორის აღმოჩნდით, ესე იგი, სამი კაცი საქართველოსთან. მიზანი რა იყო ასეთი ტიპის კრიტიკის? მიზანი იყო ის, რომ, ესე იგი, ჩვენ ეროვნულ საკითხებს ვაზრდიდნენ და ჩემზე მაგალითად ეწერა, რომ, ესე იგი, ის არის ცენტრალური კომიტეტის წევრი და აღნიშნულ შეფასებას აძლევს ფეოდალური წყობის გარკვეულ დეტალებს და მათ შორის იმ მეფეებს და მათ შორის არის დავითი და თამარი მოხსენიებული, რომ მაღალ შეფასებას აძლევს. Ну, все как საქართველოსი საიტაცეს კარკულდოში, как მოიბეს და რა საკურელიას დადგენილება. Ведь цалкеული, цалке критикас მიოჭებზე მე და არა მარტო ჩემზე, რამდენიმე კაცზე კიდე და ესე იგი ასე ვთქვათ, გადაჭარბებული ნაციონალისტობა დაგვწამეს ჩვენ. ამის იერარქია როგორ ხდებოდა? აი მაგალითად ესეთი იდეა გაუჩნდა იაკოვლებს, ეს უნდა გააკეთოს. ამას ხო თავისი ინიციატივით და რაღაცა უთოთ გამახსენდა დილი წავიკითხე რაღაც და ამას ვიზამ ხო არ გააკეთე? არა. რაღაც მანქანა ირთვებოდა, თუმცა სწორად ხდები. ხო, რომლის ერთ-ერთი სიმპტომი იყო ასეთი წერილების წერა. ვინ რთავდა ასეთ მანქანას და როდის ხდებოდა ამის ჩართვა? ასეთი წერილები, ეს მანქანა მუდმივად იყო ჩართული. ეს იყო მოსკოვში ეს მანქანა, მაგრამ სარგებლობას აძლევდა საქართველოსთან ახედა. აი ჩვენ შემთხვევაში ასე იყო, რომ მასალა წასული იყო საქართველოსთან გარკვეული მიზნით, რა საკვირველია, გარკვეული პიროვნებების მიერ. ისინი თავის გამოსავალს ელოდნენ აი ამ საქმეში, იმას, რომ თუ ავტორები, ვისი დასახელებული, თქვა, დაისჯებოდნენ, მაშინ თვითონ რაღაც ღრიეწყალში თევზს დაიჭერდა და რაღაცას გააკეთებდა და ნაწილობრივ რაღაცები ასეც მოხდა, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის მანქანა მუდმივად იყო ჩართული, ასეთი. ეხლა, იცით, ისტორია ძალიან რთული რამ არის, ახლა იოლათ არის წარმოგელი, რთული რამ არის ძალიან, იმიტომ რომ არიან პიროვნებები, რომლებიც, ვთქვათ, კონექტორას აქვს დიდი მნიშვნელობა. აი, ვთქვათ, არის პიროვნება, რომელიც, ვთქვათ, 80 წლის წინ იხსენიებოდა როგორც დამნაშავე და მოღალატე და შეიძლება 20 წლის მერე ის არის, ვთქვათ, მაგალითად, ბოგდან ხმელნიცკი. პირველ კონციკლოპედიაში, რომელიც 20-იან წლებში გამოვიდა, წერია „ვრაგი პრედატელი“. წერია იმას. შემდეგ წერია, რომ ელიკი დახნავი და რაღაცები უკვე შემდეგ გამოცემებში არის. ასეთი ხშირი შემთხვევა. ამიტომ, ესე იგი, იცით, აი ეს კონიუნქტურა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ვთქვათ, იაკოვლები უკვე იმ დონის კაცი იყო, რომ თვითონ შეეძლეს გაეკეთებინა. იმას ხელში ქონდა ფაქტობრივად მთელი პროპაგანდა მის ხელში იყო. ის საქართველოში თუ რუსეთიდან წერდა იაკოვლები ამ დროს? არ, რუსეთიდან. რუსეთიდან გაეცნო საქართველოში თქვენს ნაშრომს? ცდილობდა. შემის კი არ გაეცნო. გაუგზავნეს, მაშინ არც ქონდა წაკითხული. იმას რომ წაკითხული ქონოდა, ხა, ჩემს ნაშრომს, საინტერესო რაღაც ერქვა, თამარი სახე ხალხურ შემოქმედებაში და აქ არაკლასობრიობას ვერ დავამრავლებდა მე ის. იმიტომ რომ ხალხური შემოქმედება და ხალხი ყველაზე უფრო კლასობრივი მოვლენაა. რა შედეგი მოყვა ამას? ასეთ კრიტიკას რა მოყვებოდა შედეგად? არაფერი, ნუ შედეგი მოყვა ის, რომ როდესაც დადგა გარკვეული წლების ორი წლის შემდეგ კრიტიკულად საკითხი, მაშინ მე დავწერე თანმდებობა და გადავედი უკვე წავედი ჩემ ძაღლიერეთში. და თქვენი აზრით ეს მართლა იმ თქვენი მეცნიერული მუშაობის გამო იყო, რომ თამარს მართლა სიმპათიას გამოხატავდით თუ რამე ქვედადინებები იყო, რომელიც სიტყვაზე შეიძლება დამკვირვებლისთვის არ ჩანს, მაგრამ თქვენ იცით და შეგიძლიათ მომალთაობას გაუზიაროთ? არ არის საჭირო მაგასე ლაპარაკი. რა საკვირველია, ყველანაირი დინება იყო ქვედაც, ზედაც და საკვირველია ამის უკან რაღაცა იმალება და ესე იოლა. ანუ ეს იყო საშუალება, კრიტიკა იყო ფორმა სინამდვილეში, მაგრამ შინაარსი სხვა რამე იყო, რომელიც დაფარული იყო ზოგადად კურებლის. კი ბატონო, შეიძლება თქვენ კონკრეტულად ადამიანებზე არ ილაპარაკოთ თქვენ საქმეზე, მაგრამ ფორმულა რო გითხრათ, რომ ადამიანებისთვის გასაგები იყოს, როგორ ფუნქციონირებდა ეს, იმიტომ რომ კრიტიკა ის არა ზემოთდებს. ქვემოთ რა იყო ხოლმე? რომ აი განზოგადებით თუ შეგიძლიათ, რომ წარმოგვადგენთ.
ძალიან ძნელია, ესე იოლად ვერ წარმოდგება ეს ამბავი, მაგრამ ну, არის, ვთქვათ, რაღაც ძალა, რომელსაც ვთქვათ, რაღაც ინტერესები აქვს გარკვეული და აი ამ ინტერესებისთვის ხდება გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. შიდა ბრძოლა პარტიის შიგნით, მარტივად რო თქვა. რა თქმა უნდა. მაგრამ ეს არ იყო ძალიან გამოხატული ბრძოლა, ეს იყო ძალიან შეფარული, მე მოგახსენეთ, რომ დაკიდებულებაში რო გამოვიდა, ახლა იქ ეწერა რომ რაღაცა თბილისი პლოხოს და ბჟოლავა შავი რაღაც ასეთ რაღაცები და ეს იდეოლოგი ნაკლებად იყო, არაფერი არ იყო, მაგრამ მერე ჩვენ ნახეთ ის მასალები. თქვია ძალიან გვია და იქ აშკარად უკვე ჩაგამოჩნდა რომ ეს იყო და თან აი ამ იაკოვლევის სტატიამ ძალიან ბევრი რამ დაგონახა ჩვენ. შევარდნაძის შემოსვლაზე მინდა გკითხოთ, აი საბჭოთა საქართველოში, სადაც ჟავანაძეა უფროსი აქაურობის. როგორია ეს საქართველო და როგორ შემოდის შევარდნაძე ამ სიტუაციაში? აი ეს რო იყოს აკურობის. თავ შევიკავებ ზოგიერთ საკითხებს, მაგრამ ზოგიერთს მოგახსენებთ, რომ მოვიდა ძალიან ნორმალური გზით. ის იყო, ასე კი ისიც ახალგაზრდობაში მუშაობდა. დაიწყო მისი კარიერა ქუთაისით. ქუთაისში ის გახდა ქალაქის პირველი მდივანი. შემდეგ გადმოიყვანეს აქ კომკავშირის ცეკას მეორე მდივნად. მერე გახდა პირველი მდივანი და უნდა გითხრათ, რომ ეს საკმაოდ ისეთი ნორმალური კარიერა ჰქონდა მას და ამის შემდეგ მოხდა რაღაცა 61 წელში რაღაც ცვლილებები იყო და ის გადავიყვანეს კომკავშირის ცეკას პირველი მდივნობიდან მცხეთის რაიკოვის მდივნად. შემდეგ დააქვეითეს. ატლეს არის, ახლა კომკავშირიდან ეგ დაქვეითება გარიტნება, ნუ პარტიაში გადადიხარ. ამას თვითონ შევარდნაძე ძალიან ნორმალურად შეხვდა თვითონ და აბსოლუტურად. მე ერთი პერიოდი იყო პირველი მაისის რაიკოვის მდივანი და იქედან უკვე გახდა შედაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, შემდეგ მინისტრი და აი აქედან შევარდნაძე. რატო აწინაურებდნენ მაგალითად როგორ შეიძლებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი გამხდარიყავი? ამისთვის ხო რაღაცა იყო საჭირო, ეს ხო არ იყო პატარა ამბავი? ესე იგი, ითხრათ, ესე იგი, ვიდრე შინაგან საქმეთა მინისტრი გავდიოდა, მას დიდი გამოცდილება ჰქონდა ძალიან ცხოვრებისეული. ახალგაზრდობასთან მუშაობის, პარტიაში მუშაობის და ის გადაიყვანეს მოადგილედ და არა მინისტრად. ის პოლიტიკას არ წარმართავდა, თქვა შინაგან საქმეთა. ერთ-ერთი დარგი ჩააბარეს მას, მაგრამ იქ როგორც ჩანს, მან კარგად შეასრულა საქმე. ახლა ერთი რამაც მინდა ისოდეთ, რომ აქ ჟავანაძე თამაშობდა დიდ როლს. ის ძალიან ყურადღებით იყო მის მიმართ და აი ამ პერიოდში ყოველი შემთხვევაში მის მინისტრობამდე ის ძალიან აფასებდა კიდეც მას. ეხმარებოდა შეიძლება ვთქვათ? რა თქმა უნდა, ის ჟავანაძე კეთილ დამოკიდებულებაში იყო ჟავანაძე. და გარკვეული პერიოდი. რა მოხდა მერე, რატო შეიცვალა ამ? აი ეს შემთხვევის ძალიან ძნელი ეს არის მოსაპული არის შეიძლება არაფერი ნუ ახლა 1972 წელს საოცარია 22 სექტემბერს ჟავანაძე გახდა 70 წლის იმ დღეს დაუძახეს დააჯილდოვეს ორდენით ხალხთა მეგობრობის ორდენით და ნახევარსაათში პრეზიდენტმა მიიწვია და უთხრა რომ უნდა წახვიდეთ არანდეული. მაშინ მიზეზი რა იყო ამისი თქვენი აზრით? აი თქვენ რა შტაბეჭრა დაგჭირდა დატოქნეს ეს? არა, ნუ აქ რასაკვირველია მათ ქონდა რაღაც ალბათ რომ აი ზოგიერთი უარყოფითი რა შეიძლება რაც ქვეყანაში ხდებოდა და მათ შორის საქართველოშიც ხდებოდა გამოუცხადეს მას რომ ესე იგი სასურველია რომ შენ პენსიაზე გადახვიდე და მას არ დაუწყია ეს არაფერი კი ბატონო და წავიდა მე. მაგრამ ეს იყო და იუბილე გადავხადეს ასეთ დაილეთ რაღაც ასე. თქვენი აზრით რა იყო მიზეზი ზოგადად როდესაც აი ესცე ექცეოდნენ რომელიღაცა რესპუბლიკის ესე როგორც საბჭოთა რესპუბლიკის თავარ პირს? ანუ როდის ხდებოდა ეს? აი ფორმულის დონეზე რო განვაზოგადოთ, როდის ხდება ეს, როცა ცენ კომუნისტური პარტიის გენერალურ მდივანი მოდის და საკავშირო რესპუბლიკის ერთ-ერთ გინდა საქართველოს იყოს, გინდა უზბეკეთი. გასაგები, კიდევ ვიმეორებ, რომ ესენი იყო პიროვნებები, რომელთაც ძალიან კეთილი და ახლო ურთიერთობა ჰქონდა. ძალიან ახლო პრეზიდენტსა და ჟავანაძეს. ისიც მაგრამ არის ხოლმე, რომ ეს მესეც ისე განზოგადებულად ვაპარაკობ, რომ ესე იგი, ეს სამუშაო ისეთია თვითონ, რომ ალბათ დიდხანს არ უნდა იყო ეს. დიდხანს არ უნდა იყო. მე რაღაც დონეზე ბეზდება ხალხს, ეს მითუმეტეს პირველი კაცი ხარ. ჟავანაძე თვითონ 20 წელი იყო, ესე იგი 52-ში ჩავიდა, 72-მდე იყო. მაგრამ ეს აქ არ მინდა, მაგრამ არის იქ მეოთხე სართულს ეძახდნენ საკავშირო ცეკაში, სადაც აპარატი იჯდა და უკვე იმ აპარატში ჩემის აზრით დამოკიდებულება შეიცვალა როგორც პირველი ინდივიდის, ასევე საქართველოს მიმართ და
ერთ-ერთი მიზეზი მათი ასეთი დამოკიდებულება იყო, იმიტომ რომ ხარი აღარ დამჭირეს მშრალობაზეც და ეს საკითხი შემზადებული იყო უკვე გენერალურ მდივნამდეც უკვე ისეთი დასაბუთებები იყო მიტანილი, რომ იქ სადავოებად აღარ გახადა ესა და ჩასვა რომ მაგრამ არ დააპატიმრეს, ანუ ეს არ ყოფილა სასჯელის ფორმა. სასჯელი კი არა, შესთავაზის მას თანამდებობა იქნა. უარი თქვა მართ. შესთავაზის გარკვეული თანამდებობა შესთავაზეს. რა შესთავაზეს? ახლა როგორც მე ვიცი, იქ ძალიან სერიოზული ვეტერანთა საბჭოთა კომიტეტი არსებობდა სახელმწიფო დონეზე და იმისი ხელმძღვანელობდა. მოსკოვში თუ თბილისში? მოსკოვში, არა, თბილისში, არა, მოსკოვში. სად გაგრძელდა მისი ცხოვრება, ანუ დაისვენა თავი და ამით? რამდენადაც მე ვიცი, ის მას არსად აღარ უმუშავია, ის იყო სულ მოსკოვში. მას მინახოდა მოსკოვში, მისეს მინა და მინა მისეს დაჩაზე, ჟუკოვკა არის, სადაც ესეთი მაღალი დონის დაჩები არის, ესეთი საკურორტო ადგილებია. შევარდნაძის როლზე მინდა კითხოთ, თქვენ მართალია თავს იკავებთ ამაზე საუბრისგან, მაგრამ რასაც არ შეიკავებთ ის ნაწილი მაინტერესებს. თქვენი აზრით, შავანაძის წასვლაში რა იყო შევარდნაძის წვლილი? თუ რამე იყო რასაკვირველია, მე ისიც ვიცი, რომ პირობითად შევარდნაძე და თქვენ კონკურენტებადაც კი განიხილებოდით და ზოგადად რაც ნებადართულია თქვენგან ამ ინფორმაციაზე, მინდა რომ პირველი პირისგან მოვისმინოთ, რომ ჭორებს არ ავყვეთ. ძალიან დიდ პატივს ხსენთ მე თქვენ და თქვენ შეკითხვასაც. ისიც თქვენ ერთი დეტალი სწორი ვძალეთ, რომ მეც განიხილებოდი, მე სერიოზულად განიხილებოდი, ამიტომ ჩემი რაიმე თქვა, შევარდნაძე მოვიდა, იმუშავა, ძალიან ბევრი გააკეთა, ბევრი არ გააკეთა, ცუდად გააკეთა, წავიდა, ჩამოვიდა მეორედ, ჩვენ მასში კონტაქტი არ ჰქონია, მაგრამ მეორედ რო ჩამოვიდა, თვითონ მოვიდა, უკვე რექტორი ვიყავი და მასთან ესეთი ნორმალური ურთიერთობა ჰქონდა. ეს უკვე გულისხმობთ, როცა დამოკიდებულა საქართველოს და 92-ში რომ დამოკიდებულა ის, მისმერე თვითონ მოიდოვა თვითონ ეს, რომ ის მიუხედავად იმისა, რომ მას ძალიან უარყოფითი შეხვედრაილო და უნივერსიტეტში და მე გავავრცელე ამის, ის მოვიდა და მაინც საკმაოდ ვაჟკაცურად აიტანა ის კრიტიკა, რაც იქ მოისმინა. ეს 90-იანების დასაწყისში. ეს არის 92 წელი, ზუსტად მოგახსენებთ. თანამ 90-იანებამდე 70-იანი წლების შევარდნაძეზე მომიყევით. ეპოქა რო შევადაროთ. როგორც ისტორიკოსმა ამ შემთხვევაში, რითი განსხვავდებოდა ჟავანაძის პერიოდის საქართველო 70-იანი წლების შევარდნაძის პერიოდის საქართველოსგან? ძველი სათქმელი ახლა ჩემთვის ეს. ახლა პარტია იყო იმაშიდაც, ახლაც პარტია, ის პარტიის ხელმძღვანელი იყო, ესეც პარტიის ხელმძღვანელი იყო. მაგრამ განსხვავებული ადამიანები იყვნენ. აბსოლუტურად სხვადასხვა, აბსოლუტურად სხვადასხვა, იმიტომ რომ მე კიდე გითხარით, რომ ის ძალიან ქართველი იყო ჟავანაძე. აი დეტალები არ ვიტა, მე შევიძლია ცალკე გითხრა, ზოგი ისეთ საინტერესო რამე არის ესეთი. რასაც ის აკეთებდა. ხო, ახლა შევარდნაძე, ახლა მის ნიჭს და იმ ვერავინ რომ უარყოფს, მის დაბიჭებს და მის ძალიან დიდ უნარს, ასე ვთქვათ, მოსკოვთან კარგი ურთიერთობისა და კარგად მოსამაშით, მე ცუც არაფერს არ ხედავ, კარგსა და აგით მეორე მხარეს შევხედოთ, მედლის, რომელსაც დისიდენტები ქვიათ და არალეგალებად არიან მიჩნეული იმ პერიოდის საქართველოში, რაზეც ჩვენ საუბრობდით ერთი პარტიული გადმოსახედიდან. რამ გააჩინა დისიდენტები? რატო არსებობდნენ ესენი? ანუ თუ აქ სიტყვაზე სხვანაირადაც ცხოვრობდა საზოგადოება, მაგრამ ვიღაც ადამიანებს რაღაც ისე აწუხებდათ, რომ ფაქტობრივად გადიოდნენ კანონის სივრცეში, არცნობდნენ ამას. ეხლა პანდოია გო აი განსაკუთრებით კარგი შეკითხვა და ასე თქვენ და 70 წლებთან ახლოს რო თქვით ეს. აი 70 წლებიან წლებში ჩდებიან მასობრივად და ეს ისეთური მოძრაობა მაშინ ხდება. საერთოდ ეროვნული მოძრაობა. მე მიმაჩნია, რომ რაც საბჭოთა ხელისუფლება დაყარდა, მის მერე სულ არის დაწყებული 24 წელი, 30-იან წლებშიც იყო ყველა. ეროვნული მოძრაობა როგორც ასეთი, ახლა ის ჩვენ რომ რეპრესიებს ვეძახით, არა, ზოგი რა ხელისუფლება იძულებული იყო გაეტარებინა, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ეს იყო ეროვნული მოძრაობა. ეს იყო 50-იან წლებში, მათ შორის უნივერსიტეტში ცნობილია რაღაც გარკვეული ჯგუფები იყო და ასე შემდეგ. 70-იანში ეს ფართო გახდა. ესე იგი, აი მე რამდენადაც მე ახლოს ვიცნობდი ბატონ ზვიას, გამსახურდიას, ახლოს ვიცნობდი კოსტავას და ახლა ეს თქვენ არ გაგიგებთ და ზვიადი მაშინ არ დაუწყია, მანამდე დაიწყო. 56-ში თუ 57-ში დაიჭირეს პირველი დაჭერა ზვიადისა და კოსტავასი და გურამ დოჩანაშვილის და კიდე სიხარულზე იყო და ასე შემდეგ. და შემდეგ
70-იანში მათ მოეჩვენათ ყოველ შემთხვევაში ასე რომ ქვეყანაში ძალიან ესეთი ძირდებოდა ვითარება, რთულდებოდა და თუ მე მეხსიერება არ ვღალატო 75 წელს მათ უკვე ჰელსინკის კავშირი ჩამოაყალიბეს. შეიძლება 16-ში 75-ში მეგონი ასე. Და ამ ჰელსინკის კავშირით ისინი უკვე გავიდნენ მსოფლიო მასშტაბით. და ესე იგი საქართველოს დისიდენტური მოძრაობა საერთო გახდა ყველასთვის. ამ მოძრაობას ჰქონდა თავისი საფუძვლები. ყოველ შემთხვევაში აი ამ მიმართულებას შემდეგ, გარკვეული დროის შემდეგ, გვალიბაგეთის შექმნამ და იმან აშკარად დაანახა ხალხს, რომ ბევრი რამ წყობაში არ იყო ისე, როგორც საჭირო იყო. რეჟიმს გარკვეული რემონტი სჭირდებოდა, რამდენ ქეთებოდა. ჩვენ აი აბარ მიგვიყვანა 99 წლის აპრილამდე, 9 აპრილამდე, 9 აპრილის ამბავი იცით თქვენ და ამის შემდეგ უკვე ფაქტობრივად პარტია გახდა კანონებული ჩვენ არის ესეთი უავტორიტეტო ყოვლად და ესეთი ადამიანებმა დატოვეს ეს პარტია, ამიტომ ბევრმა დატოვა, იმიტომ რომ თვითონ ხელმძღვანელობა ვინც იყო, თქვა ვინც მოვიდა და სუსტი იყო ძალიან. მყავს 99 წლის შემდგომი ხელმძღვანელობა, რომელიც შემდეგ 90 წლის ოქტომბერში ჩატარდა ყირობა და თავისი ხელით გადადგენ ისინი კუმბარიძე მყავს ხელმძღვანელობაში გადადგა ის და ასე შემდეგ. ყოველი შემთხვევისთვის დისიდენტურ მოძრაობას ჰქონდა თავისი საფუძველი და მე უნდა გულწრფელად გითხრათ, რომ მიმაჩნია, რომ მოსვლა სვიად განსახურდიასა და მისი ჯგუფისა, ეს იყო აბსოლუტურად ეროვნულ ტალღაზე მოსული ხალხი. ეს იყო ხალხი, რომელსაც ჰქონდა ზარბაზარი ავტორიტეტი, ჯერ მარტო ის, რომ ვთქვათ, რომ თვითონ ზვიადი კონსტანტინე განსახურდიას შვილი იყო და მამის ფუქს დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ძალიან მამის როლს აქ. ის გავლენას ჰქონდა, სვიადის ავტორიტეტს ჰქონდა, სვიადი 97-98% თავის ვიცე-პრეზიდენტად ჩვენ პირდაპირ არჩევით. აი ამაში ცით რა იყო, აი ხალხის დიდი წმენა, დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, ხარდაჭერა მისდავი. მერე ცოტა გაუჭირდა მას თვითონ. მერე ცოტა ჩვენი ინტელიგენციის ნაწილიც ვერ იმასაკეთებს, შეიყვანეს ევაში და ხვდა რომ ცოტა ხარში ეს ინტელიგენციის რაღაც მხარე გადაუდგა. ეს 90-იანი წლების 90-იანი წლები. ეს არა 90-იანამდე მივალთ, 80-იანი წლები მოდის, რომელიც პერესტროიკით და თავისი ყველაფრით საინტერესოა. პარტია როგორ იცვლება ამ პერიოდში? თქვენ როგორც ამ დროს პარტიის ყოფილი ფუნქციონერი, რომელიც ახლა ნებისმიერ შემთხვევაში აკვირდებით პარტიის ცვალებადობას 90-იანი წლების. 72 წელს, როცა წამოვედი 72 წლის სექტემბრის ბოლოს და 4 ოქტომბრიდან უკვე ენციკლოპედიაში ვმუშაობდი მთავარი რედაქტორის მოადგილედ. ჩემს საქმეზე ვიყავი და ერთი რამ ვთქვი, რომ ამიერიდან მე და ჩემი შვილები პოლიტიკისკენ აღარ გავიხედავთ ერთი. ასე რომ პოლიტიკის თვალსაზრისით კონტაქტი არ ჰქონია, თუმცა იგივე 90-იანი წლების მერე იგივე ზვიადთან კარგმა ურთიერთობა. მე პირველი პარლამენტის წევრი ვიყავი, მაგრამ აი 80-იანი წლები რა იყო. ახლა 80-იანი წლებში ჯერ ერთი თვითონ მოსკოვი იყო, ახლა იძახიან, რომ შეყვავდებული პერიოდი იყო, ხო, ამბობენ ესეთ რამეს, ასეც არის. საქართველოში, რუსეთში იყო პირველ რიგში. როდესაც ჩაეწყო და მივიდნენ, ჩერნეგო ფეხზე ვერ იდგა ისე აირჩი ეს, მძიმე ავადმყოფი აირჩი ეს, ერთ წელიწადში წავიდა ქვევრი და ანდროპოვიც, ესე დიალიზზე იყო და ავადმყოფი კაცი, ის უგანათლებულესი კაცი იყო ანდროპოვი. ანუ ეს ძალიან ძლიერი პიროვნება იყო, ავატოფი კაცი იყო. ამის შემდეგ უკვე გარბაჩოვმა შექმნა გარკვეული დათბობა. აი მსოფლიო დიპლომატიის შევიდა სიტყვა ოტტეპელ, ყველგან ამობენ, რომ ესე იგი ეგრეთ წოდებულმა პერესტროიკამ შეიტანა გარკვეული ოტტეპელ. ესე იგი გაუშვა ქვეყნები, უშვა ქვეყნები, დაუშვა კერძო საკუთრების რაღაცა რაოდენობით არსებობა, დაუშვა ესეთი შედარებით თავისუფალი აზროვნება და თითქოს გარბაჩოვის და მისი მეუღლეს რაისა მაქსიმოვნა ხარს უჭერდნენ ამას და ყოველ შემთხვევაში ამ დევიზით არივითი გამოდიოდნენ ისინი. მართლაც ასე იყო, მართლაც ასე იყო, ესე იგი რაღაცები შეიცვალა, ეს დათბობა ნაღდად იგრძნობოდა, მაგრამ სიგარეტის მოწევა აიგზალა ერთხასა და სისულელე იყო, რომ ჩამოსული ცეკაკპსსის ხელმძღვანელი ერთ-ერთი რესტორანში შეიყვანეს და რა არის ესო და იმის გამო ასე ეწეოდნენ სიგარეტს, ხო? დახსნეს ხალხი აქა და თელის შედეგები მოყვა ამასთვის.
სისულელე იყო. სიგარეტის მო. მე ვიცოდი შარლი კანონი და სიგარეტის მოწევაზეც იყო. შარლი კანონიც იყო და ორივე იყო ერთად იყო. აკადემიაში რა ხდება? საბჭოთა აკადემიაში, ანუ უნივერსიტეტებში. საბჭოთა აკადემიის დროს აკადემია კარგად მუშაობს. უნივერსიტეტებზე კეთყვი ცალკებელი. კლარაშინისაც ეს. საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში შემოდის დაახლოებით 40-45 ინსტიტუტი. ეს არის ყველა დარგის, თქვით, ჰუმანიტარული დარგები, საინჟინრო დარგები, ფიზიკა, ქიმია და მათემატიკა და ასე შემდეგ. აი თუ შევაბარებ დღევანდელს, არა, მაშინ ბევრად უფრო უკეთესი ვითარება იყო, ვიდრე დღეს არის. დღეს არის მეცნიერებათა აკადემია, დიდი მადლობა. დაგეგმილება მიიღეს და შეგზმუდეს, რომ 70 კაცზე მეტი არ შეიძლება. მაშინ როდესაც ვთქვათ აზერბაიჯანს გავს 300 კაცი, სომხეთს გავს 150 კაცი და ასე შემდეგ. და არც ერთი ინსტიტუტი უკვე ოფიციალურად ჩვენთან აღარ შემოდის. დღეს ჩვენ ინერციით ხელმძღვანელობთ იმათ, თვითონ მოდიან და თვითონ თავდაწერილი არიან ჩვენთან, არის და სხვა ხალხი ძალიან რა იყო საბჭოთა მეცნიერებათა აკადემიის, საბჭოთა უნივერსიტეტების რეალური მიზანი. მე არ გეუბნებით საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, სადაც სიტყვაზე რა ვიცი, ფიზიკოსის მიზანი შეიძლება იყოს ბომბის დამზადება, მაგრამ აი დაუშვათ, მასეთი არ არის. ზოგადად აკადემია, ისტორია, ფილოსოფია, რაღაც ასეთი მიზანი რა აქვს. აბსოლუტურად სწორი შეკითხვა არის და კიდათ ის რასაც მე გეტყვით, ეს კიდათ ეს იყო იდეოლოგიური მხარდაჭერა რეჟიმისა, წყობისა. ათო არ არის დასაბალი, რომ იგივე ისტორიის ინსტიტუტი, ფილოსოფიის ინსტიტუტი ვიდიოდა ძალიან სერიოზული კვლევა, მაგრამ ამასთანავე საბჭოთა კონიუნქტურას, ანუ რეჟიმის კონიუნქტურას გათვალისწინებდა საბჭოთა კონიუნქტურას. რა სითხოვდა ის რეჟიმი, რომ გათვალისწინებდა? ხარის საჭერას, რომ ვთქვათ, არის მარქსისტულ-ლენინური მეთოდოლოგია, მარტო ის ფაქტი, რომ ივანე ჯავახიშვილს განკითხება მოუწყეს, ორი წელი ადრე იყო, 36 წლის მარცსა და აპრილში იყო, ის გამო რომ შენ არახარ მარქსიზმის და არ ყოფილი არასდროს ხო და ამის შემდეგ თქვა ჯანაშია და ბერძენიშვილი როგორც საბჭოთა იმათი იმითი ვიწყებთ ჩვენ ისტორიოგრაფიას ასე ივანე ჯავახიშვილის ხელა ისტორიკოსი არ ყავს ჩვენ და დღესაც მისი შრომებით სულდგულობთ ჩვენ რეჟიმმა დასაჯა ყველა მისი გამკრიტიკებელი ესე იგი, ივანე მოხსნეს 1926 წელს და დანიშნეს თედოღლოტი, წითელი პროფესორი. თედოღლოტის მერე იყო ბალაქია ტოროშელი წერერე, ივანე ვაშაყმაძე, ერქომაიშვილი, ვიღაცები და 1926 წელს კარლო ორაგველიძე. აი კარლომ ამ 33 წლის ბიჭმა ესე იგი მოუწყო ისეთი საშინელი სასამართლო ივანეს, მაგრამ მოხდა რა, ეს ამბავი მიდის სტალინის ყურამდე. სტალინის ყურამდე მიიტანა ალიოშა სვანიძე, რომელიც იყო ცოლის ძმა სტალინისა, პირველი ცოლი სვანიძის ქალიყავდა მას და იმან როგორც კი გაიგეს უთხრა სტალინს ახდებოდა 4 წერილი გვაქვს ჩვენ არსებობს 4 წერილი უგზავნის ივანესაც და ეუბნება ასეთ რამეს რომ ბატონო ივანე ეს რა სისულელე გაუკეთებია კარლო ორაგველიძესო და მალე ყველაფერი გამოსწორებელი სტალინი? ბატონო სტალინი აგზავნა? არა ალიოშა სვანიძე 1926 წელს ჩატარდა არჩევნები, პირველი არჩევნები, მიღებული იქნა კონსტიტუცია, ივანე ჯავახიშვილი აირჩიეს საქართველოს პირველი არჩევნების დეპუტატად, აირჩიეს უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის წევრად, მანქანა გამოუყვეს და ეს გააკეთა სტალინმა, სტალინმა დაავალა მას საქართველოს ისტორიის გამოცემა და ის წინა 6 რექტორი, რომელიც მის განკითხებას ეწეოდნენ, 6-ივე დახვრიტეს ისინი. ამის შემდეგ კარლო ორაგველიძის ჩაფრით. დახვრიტეს? 6-ივე დახვრიტეს. პერიოდ დახვრიტა 6-ივე ესენი. აი ასეთი ვითარება იყო. უნივერსიტეტის რექტორები იყვნენ? ყველა უნივერსიტეტის რექტორი. 6 უნივერსიტეტის რექტორი იყოს დახვრეტილი? ესე იგი, შემოგვიწერეთ ჩვენ თედოღლოტი, ბალაქიატორი, ბალაქიატორი შეიძლება სხვა შეიძლება ძალიან საინტერესო პიროვნება იყო. ის იყო თან მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე და მწერალთა კავშირის თავმჯდომარე. ის შედარებით სხვებზე განათლებული კაცი იყო, სხვები წითელი პროფესორები იყვნენ. ბალაქია. რას ნიშნავს წითელი პროფესორი? ესე იგი, გარკვეულ კურსებს გადიოდნენ მოსკოვში და უზახიაროდ ხერ უკვე წითელი პროფესორი ხარ, ჩადიოდი და ყავი ესე. არ ქონდა გავლენი არ სადოქტორო ქონდა დაცული, არ საკანდიდატო და ესე ხდებოდა პროფესორი. აა, ანუ პარტიული ნიშნით იყო პროფესორი. პარტიული ნიშნით, რა საკვირველია. 80-იან წლებს რო დაუბრუნდეთ, რა განაპირობებს ეროვნული მოძრაობის მზრდა პოპულარობას, როცა ვიცით რომ თუ შუა პერიოდში 80-იან წლების არაფერი განსაკუთრებული არ ხდება
და გადის რამდენიმე წელი და ბუმი ხდება. როგორ მოახერხეს ზვიად გამსახურდიან და მერაბ კოსტავამ თავისუფლების თუ გნება დამოუკიდებლობის იდეაზე ამდენი ხალხის აყოლიება, თქვენი აზრით რამ განაპირობა ეს? ხალხის ერთი ნაწილი სერიოზულად უკმაყოფილო იყო ბაიც. ბევრი რამის უკმაყოფილო იყო ძალიან. ცხოვრების პირობების პირველ რიგში და აი ამ გამსახურდიას თემულებებში აი მომავლის სიკეთეს ხედავდნენ ისინი. მერე ახლა ეს კაცი ეს დებულება ლელდღუნიასი რომ ჩვენი თავი ჩვენ გვეყუდროდესო ეს ყოველთვის იყო ქართველში ყოველთვის იყო და აი 80-იან წლებში თქვენ რაზეც ამბობდით ვლინდება აი რუსული გავლენას ძალიან ისეთი კი არა მაგრამ აიც ესეთ ჩანს აი ეს ყველაფერი აღიზიარებ აქ ახლა აიც გარკვეული ადგილი უნდა მიუჩინო თვითონ სვიად სრულებმაც შეძლო ახალგაზრდების ორგანიზება ისეთ ეს როგორ მოხდა ეს მთელი მისი ასე ვთქვათ ხარდამჭერი ბიჭებისა შეუშვეს ეკლესიაში სტიქაროსტები იყვნენ ისინი თითქმის ყველა ის კი იყო თქვა ჭატურია ესე აი გახსოვთ თქვენ გია ჭატურიას ევარფე გია ჭატურიას თაობა ესე იგი და ეკლესიაში ძალიან კარგ საზრდოს იღებდნენ ეროვნულ საზრდოს იღებდნენ ისინი და აი როგორც ჩანს აი იმასაც აი ეს მიმართულება გავლენა ერთგვარი განავრცეს მთელ საზოგადოებაზე ხალხი ელემენტარულ ტყუილს აღარ პატიობდა უკვე აღარც ხელისუფლებას აღარც არის აი ხალხს არ მოსწონდა მოკლედ რა ეს ამბავი არ მოსწონდა აი ხალხმა დაევაჩი დაირახეს უფრო მეტი ასე ვთქვათ სარგებელი ძალიან ვულგარულად რომ ვთქვათ პრაგმატულად რომ ვთქვათ ვიდრე ხელისუფლებაში იყო ეხლა ხელისუფლებას ყველა ცხოვრებაში ყავს ოპოზიციონერი და ყველა ცხოვრებაში ამის ვიკარგიო თქვენთან მტკიცება არ დაჭიხება მე ამისი აგერთ ხელის სახით ერთი რა ხელის მე გაფასებთ გარკვეულად ბატონო თქვენ სადღაც 80-იან წლების ბოლოს რაღაცნაირად ბრუნდებით პოლიტიკაში და ბრუნდებით თან კომუნისტურ პარტიაში რა დაგვთად შეცვლილი ამ 20 წლის განმავლობაში მე ხალხურად ახლა მე პრესაშიც მოგამოქვეყნებული და დაფხდა ის რომ პარტია იყო უძლური უკვე მე დაწერილი მაქვს გამოქვეყნებული მაქვს დაწერილი კი არა უბრალოდ მე ეს გამოვაზრდე ბრუნდებოდი რატო მე ის არაფრით არ დაბრუნდა მაგრამ რა კიღა რექტორი ვიყავი მიდა არ მიდა ბავშვებთან ვარ სტუდენტებთან ვარ საქმე რა თქმა უნდა პოლიტიკის გარეშე ვერ იქნები აი მე მაშინ მაქვს ი უსუსურობაზე დღეშიც პარტია იყო ჩავარდილი. დამხვდა აი ესეთი დაუძლურებული პარტია. უკვე ისეთ ავტორიტეტს შელახული პარტია, უკვე ყველაფერს რომ უბედავდნენ, ყველაფერს რომ და თვითონაც რომ ესე იგი ვერ პასუხობდა სწორად. აი ეს იყო ჩემ დროს და შეიძლება ეს არიცით რომ მე გავედი პარტიიდან. მე არ დარჩენილ ვარ მე გავედი პარტიიდან. ეს შემთხვევა იყო ისეთი რომ 1990 წელს გაიმართა 21-ე ყრილობა პარტიის, ჯერ კიდე პარტიის წევრი ვიყავი მე. საოცარი რაღაცა მოხდა. 7 დეკემბერია 90 წლის, ესეც საწერილი მაქვს შესახებას და გუბარიზე გამოვიდა და გუბარი განაცხადა. და გავიდა თარბაზე და დარჩა ერთი ბოდო ჩიქია ცეკას პივანი არის. ვიყავს ხდობა მას და მივიდა საკითხი არჩევნებზე. დაასახელეს ხუთი კანდიდატურა, მათ შორის იყო ავთანდილ საყოველიძე, მარგიანი, გებეორესვალი, ეს არა ქვია, შაშიაშვილი, კავსაძე და ასე შემდეგ, ხუთი თუ ექვსი კანდიდატურა. და უცებ რომ უყარეთ, ერთი ჩემი კოლეგა, ჩემი ყოფილი გარდაიცვალა აკადემიკოსი, სილაგაძე, გამოვიდა და თქვა, რომ დაასახელა მე მეტრეველი არიჩიო. ატყდა ოვაცია ამაზე. ამის მერე გამოვიდა ანდრო აფაქიძე, ჩვენი ვიცე-პრეზიდენტი აკადემიის, ივანა სავიჭიროფეს და გამოვიდა ლაბახო ასეთი კაცი აფხაზეთის დელეგაციის მეთაური და თქვა რომ ერთადერთი ვისაც დაუჭერთ მხარს მეტრეველი იქნება. ახლა მე ვყვირი რომ ასილებას ვაძლევ, არ ვიდა, არ ვიდა, არ ვისვენე. ღია კეჭისხის ამიჩის, მაშინ ისე გავედი მე. მოვიდა რუსეთის წარმომადგენელი ხედა ისტორიას ამბობდა და მე ვლევა რომ ვიტყვითო უარსო ეს საკითხი შეთანხმებული იყო გამარჯვებულთან
გამოვედი მე და ვაღლავ თქვი, რომ მე რო ახლა ჩემ თავს თანხმობა მოგცემ თქვენ, ჩემი ცხოვრების და ჩემი თავის წინაშე ვიქნები დამნაშავედ. ამიტომ ძალიან დიდ ბოდიში სქეფტი და აცილებას ვაძლევ ჩემ თავს და ბონდობერგი წაიყვანეს ხოლმე, მაგრამ მე დავტოვებ და გადავრჩი ამითი მე. კონტექსტი მაინტერესებს საბჭოთა საქართველოში ძალოვანი უწყებების და სხვა გინდა სამეცნიერო წრეები იყოს ეს და გინდა ეს იყოს თანაპარტიული იერარქია. რა ურთიერთობები ჰქონდა ძალოვან უწყებებს? იმიტომ რომ ეს ცნობილია, რომ ძალოვანი უწყებებით კონტროლდებოდა ზოგადად ყველაფერი. რაში იგრძნობოდა ეს კონტროლი? აი ყოველდღიურ ურთიერთობაში ჩვენ რო იმ პერიოდის მონაწილე პერსონაჟები ვიყოთ. ო დიდი არაფერი ვთქვა. ახლა ეს უფრო უაღლეს სკოლაში არის. იქ ოფიციალურად არის მოაგრებული არის ხალხი, რომლებიც ესე პროგრამას აქცევენ იმას. დაფარული არ არის ეს არაფერი. ესე იგი, არის საკითხები, რომლებსაც აუცილებლად საქმის კურსში ვაყენებთ, შეიძლება საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს. ჩვენ ესეთი გვაქვს თემები გვაქვს ისეთი, რომ უშუალოდ ვარ დაკავშირებული მაგათთან. ხო და აი წეღარო თქვენ ზალეთ ისა ჰუმანიტარულია, ჰუმანიტარია მთლიანად არის. ესე იგი, ისტორიის, სამართლის, შეუმატებელი ფილოსოფიის ინსტიტუტები აი სახელმწიფო სამსახურში არიან და ყველასთან კონტაქტებში იყო ყოველ შემთხვევაში. დამოუკიდებელ საქართველოზე მინდა კითხოთ. აი რა იყო საქართველოს დამოუკიდებლობა, ზოგადად როგორ ფიქრობთ, ამ ქვეყნისთვის, ამ ერისთვის დამოუკიდებლობა რა იყო? რა შანსები გამოვიყენეთ აქედან? რა გვინდოდა, რა მოლოდინები არსებობდა იმ წრეში, რა წესას თქვენ განეკუთვნებოდით საქართველოს დამოუკიდებლობის გარიჟრაზე? რა გამართლა და რა არ გამართლა? ესე იგი, ერთი ვთქვა, რომ ეს იყო უცნობა ყველა ქართველის, ნორმალური ქართველის უცნობა იყო. ესე იგი, საქართველო არის პერიოდები, როცა მართლა დამოუკიდებელი იყო ისტორიის მასალაზე. ხო, მაგრამ ახლა როცა შევთქვათ იგივე რუსეთის ხელისუფლებას, რა გარკვეულად გაკონტროლებს, რა თქმა უნდა, ბოლომდე თავისუფალი არ ახალბაში. და ესე იგი, იმედი ეს იყო, რომ თავისუფლების დროს, ესე იგი, უფრო კარგად ვიცხოვრებდით მატერიალურად, კულტურულად, პოლიტიკურად. გამართლა თუ არა? არ გამართლა. არ გამართლა რატო? მე ვთვლი, რომ ჩვენ ის წინა წყობა დავაგრიათ და აი ამ ნაგრევებში მოვყევით ჩვენ და ეხლა გამოვდივართ ნელ-ნელა იქედან ჩვენ. ესე იგი, ასე უხეშად არავინ არ მოქცევია იმას, არავინ. არიან ქვეყნები, ბალტიისპირა ქვეყნები აქ, შუა აზიის ზოგიერთმა ქვეყანამ აქ ბოლოდე, რომელ აზერბაიჯანს რო უყურებ, აყვავებული აზერბაიჯანი ახლა. ესე იგი, ის რაც შეიძლებოდა უფრო, ასე ვთქვათ, ნაზად გაკეთებულიყო, უფრო ფაქიზად გაკეთებულიყო, ჩვენ ხისტად შევეცადეთ ერთად და აი ამან. ამის გარდა კიდევ არის, მეერეს აქ გვაქვს დაშვებული შეცდომები. ახლა თქვენ გაინტერესებს, ზვიადი გავიმეორებ, ზვიად განსახურდია, მოვიდა დემოკრატიულ ტრანღაზე, მოვიდა ეროვნულ ტრანღაზე, რაც აუცილებელი და მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, მაგრამ შემდგომმა საქმიანობამ ზოგი რამ გააფუჭა. შემოგარენმა, რომელიც მის ირგვლივ იყო, ესე იგი, ვერ შეძლეს აი ამ ტვისტის სიძვა ესე. ზვიადი ბოლომდე უწიკულო კაცი იყო. ესეი კაცი იყო, ესე იგი, ვერ შედავებ ფერაფერში, მაგრამ აი ამ ინტელიგენციის, ვთქვათ, გადაკეთება ეს პოლიტიკის შესწორება. არა და ინტელიგენცია მთავრობისთვის ადვილი მოსავლელი არაფერი არ არის, იმიტომ რომ შეეძლო, რომ უბრალო ურთიერთობა ქონოდა ეს იყო საკმარისი იმისთვის. აი აქ გარკვეული შესწორება იყო დაშვებული. და ისიც ბევრი რამ აი სადღაც 96-17 წლებში სწორდებოდა უკვე რაღაც და გამოვარდათა რაღაცა. ეკონომიკაში პერსპექტივა იცნობოდა უკვე. აი უმაღლეს სკოლაში გრძნობდით ჩვენ უკვე გარკვეულ დახმარებებს ხელისუფლების გაზე. მაგრამ 98-ში მოხდა ეს დიდი შეცდომა, რაც მოიდომეს, რომ აფხაზეთი აევოთ ძალით აეღოთ და მე მოხდა ის, რომ პირიქით წავედათ მთელი ეს ჩვენსკენ გადმოვიდა მთელი ტვირთი და ამდენი ტოლვი და ამდენი ის გასაკვირი. მაგრამ ეს ისე ბევრი იყო 99-ის ომში, მაგრამ მე უკვე ეს ვთქვათ იგივე რაი, როგორც ქალი არის, კოლორიფში იყო ისე და იქიდანაც კი ძალიან დიდი ნაწილი გამოყარეს და ეს დაეტყო ქვეყანას, დაეტყო ძალიან რაში. ჩვენ გაგვიჭირდა იმ ტოლვილების მოვლა პირველად, დღესაც გვიჭირს. შეიძლება ითქვას, რომ
ისე გარკვეული სირთულეების შევიქმნით თვითო. ეს ალბათ გასწორდება. ან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა ვიდანეც ყურადღებისთვის, გადაგხვდათ ყურადღებას, მადლობა თქვენ რომ საშუალება ვეცით ზოგიერთი დეტალის წარმოჩენისა. გადაგზავნებით ჩემს მშობლებს და მხნევებს გისურვებთ.